სააღოძღვაო. ეს შემდეგი აქ ერთი რაღაცა რბილი დევს ამაში და აქ დევს რაღაცა რბილი დევს ამაშიც, რაღაცა უაზრობები იქნება. ეს მეთო ეს რა არის? ეს არის ესეთი რაღაცაა. აა, ძაღლის ფორმა აქვს, ეს კი ძვლის ფორმა აქვს და არ ვიცი ეს რისთვის არის. მე მგონი საჭმლის ქვეშ დასადები რაღაცებია, იტაკი რო არ დაისვაროს, ან არ ვიცი, ან ძაღლი რო შემოდის ფეხები უნდა გააწმენდინო ამაზე, არ ვიცი. აუ, ძალიან კაი რაღაცაა, მაგარია. ისევ დავკეცავ ეხა ამას და ძაღლი ვისაც ყავს ვიცი, ჩემ მეგობრებს და იმათ გავუგზავნი. და მეორე ამოვიდა, რავი, ფოლგას გავს. აუ, ფოლგას გავს კი არა, ფოლგაა. მაგრამ ანუ არც არაფერი არ აწერია. აა, მანქანაზე გადასაფარებელი. აუ, ეს კი მჭირდებოდა. ეს ძალიან კაი რაღაცაა. ოღონდ მე მგონი ზაფხულში. ზამთარში ამას არავინ არ აფარებს თუ არ ვცდები. თუ ზამთარში აფარებენ ხოლმე, რომ არ გაყინოს შუშა. ხო, ნუ რა ვიცი. მანქანისთვის არ მქონდა და მაქვს. ძალიან კაია. და ბოლო ამანათი. ბოლო ამანათში მთლიანი ყუთია და საკმაოდ მძიმეა. და ვნახოთ რა არის შიგნით. ანუ აი ეს სახატია და აი იმითი თუ ვიმსჯელებ, აი ვაფშე ვერ მივხვდი რა არის, ეხლა გავხსნა და ვნახოთ. აი, მოდი. აა, გასაბერი რაღაცა არის. აა, ზღვაზე, ზღვის სათამაშოა. აი ეს არის. აი, ეს არის ხალხო. ეს უნდა გაბერო, აქ გასაბერია. აი იქა. ეხა ამის გამბერავი მე არა ვარ. აუ, ახლის სუნია და რა კაი სუნი აქვს, მე წაისოდე. ნუ არ ვიცი, ეს იყო სულ კულმინაცია იყო ტელეფონი, სად წავიდე? ტელეფონი იყო ყველაზე კაი რაღაც, ძალიან მაგარია. სულ ახალი, რავი, ეხა ცოტა ჩავეძ, Samsung-ში კი კარგად ვერ ვკვევი, ჩავეძიები ცოტა შეგნით. ნუ ძალიან კაი იყო რა. სულ ეს იყო მეგობრებო, გამოიწერეთ ჩემი არხი და ვეცდები რომ კვირაში ერთხელ მაინც დავდო ხოლმე მსგავსი ვიდეო. და ჩემი YouTube-იც გამოიწერეთ, იმიტომ რომ უფრო დიდ ვიდეოებს, 10 ამანათიან და 15 ამანათიან ვიდეოებს უკვე YouTube-ზე დავდებ ხოლმე. YouTube-ზე გამოიწერეთ საჭირო კაცი ესე ქვია, ან დალინკულიც იქნება და გამოიწერეთ და უფრო დიდი ვიდეოები, რომელსაც Facebook-ზე, TikTok-ზე ვერ დავატებ, იქ დაიდება ხოლმე. რატო აღარ ჩდები კადრებში? ხალხი გეუბნება ხოლმე, რომ მიას გამოვუყურებთ ხოლმეო და შენ რატო არ ჩდები ხოლმე კადრებში, ა? გეკითხება ხალხი. იქითაა ხალხი, მე რას მიყურებ. სულ ეს იყო და ძალიან გახარებული ვარ. ყველა გაგინებო.